2019 წელი კოსმოსის ათვისების სფეროში ბევრი სიახლით დაიწყო. ახლა მეცნიერები მოუთმენლადელიან ჯეიმს ვების ტელესკოპის გაშვებას, რომელიც კაცობრიობას უამრავ საინტერესო აღმოჩენას პირდება. ჯეიმს ვების ტელესკოპი ნასას გოდარდის ცენტრში შენდება. მეცნიერები ფიქრობენ, რომ უნიკალური ტელესკოპი სამყაროს აღქმას შეცვლის. Телескопи специалური инфрацитელი ინსტრუმენტების გამოყენებით შეიქმნა. ეს სპექტრი ადრეს გვეხმარია, მაგრამ ასეთი მოცინავე ტელესკოპით ნამდვილად ჯერ არასდროს. ვიმედოვნებთ, ამ მეთოდის გამოყენებით სამყაროს აღქმა გაფართოვდება. იმის გარდა, რომ ინფრაწითელი სპექტრი თვალით უხილავს გვაჩვენებს, ინფრაწითელი ტალღები სინათლის ტალღების მსგავსად ვარსკვლავთ შორის სივრცეში კოსმოსური აირების და მტვრის კონცენტრაციით არ ფერხდება. ასე რომ ტელესკოპი დაინახავს უფრო მკაფიოდ და გაცილებით შორს. Webb is designed to observe the universe in the infrared. სამყაროს ინფრაწითელი ტალღებით აღქმა მეცნიერებას გრანდიოზული მასშტაბის ახალ ინფორმაციას და შესაძლებლობებს პირდება. სამყაროს უშორეს გალაქტიკებს შევისწავლით, რომელთა დანახვის საშუალებას მხოლოდ უძლიერეს ინფრაწითელი ინსტრუმენტების გამოყენება გვაძლევს. ახალი ტელესკოპი გაცილებით ძლიერეა ვიდრე 1980 წელს გაშვებული ჰაბლი. It's a much larger mirror than Hubble. ბევრი დიდი, ხუთჯერ დიდი ფართობის სარკე აქვს ვიდრე Hubble-ს. უკეთეს ადგილზეც იქნება მოთავსებული დედამიწის ორბიტიდან გაცილებით შორს. ამასობაში უკეთესი ინსტრუმენტები გამოვიგონეთ, უკეთესი კამერები გვაქვს. შეიძლება სწორედ ჯეიმს ვები დაეხმაროს ასტრონომებს იმის დამტკიცებაში, რომ ამ უზარმაზარ სამყაროში მარტო არ ვართ. ეს არ იყო მისი შექმნის მიზანი, თუმცა ჯეიმს ვების მისიაში ახალი პლანეტების აღმოჩენა და ატმოსფეროს ქიმიური შემადგენლობის შესწავლაც არის. არ არის გამორიცხული ზოგიერთ პლანეტაზე სიცოცხლის არსებობის პირდაპირ ან ირიბი მტკიცებულებასთან მივიდეთ. ტელესკოპის გაშვება კოსმოსში 2021 წელს იგეგმება. ჯეიმს ვები დედამიწიდან 1.5 მილიონ კილომეტრში დაიდებს ბინას.